თბილისის საერთაშორისო სტუდენტური ფესტივალისთვის მზადება დაწყებულია 1 თებერვლიდან 18 მარტამდე სტუდენტებს განაცხადების შეტანა შეუძლიათ. ამირანი 17 მაისს დაიწყება და 21 მაისამდე გასტანს. ამის შესახებ დღეს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში სპეციალურად გამართულ პრეზენტაციაზე განაცხადეს. ეს სტუდენტი ლოგო კინა 2011 წლის ფესტივალ ამირანის ახალი ლოგოა. Მას შემდეგ, რაც გადაწყდა, რომ თბილისის სტუდენტური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი მაისში გაიმართება, ახალი ლოგოს, ანიმაციისა და ოფიციალური ვებგვერდის დამზადება პირველი მეორე კურსის სტუდენტებს დაავალეს. სპეციალურად ამ დღისთვის შეიქმნა ვებგვერდიც www.tbilisistudentfilmfestival.gr, სადაც ფესტივალში მონაწილეობის მსურველებმა სააპლიკაციო ფორმა უნდა შეავსონ. დათვალიერებული გვაქვს ძალიან ბევრი ლოგო, სხვა კინოფესტივალის, ანიმაციის, ანუ რაც არ უნდა ყოფილიყო, მსგავსი და არავის არ ქონია ეს ლოკო კინა და რაღაცნაირად ანუ ეს ფირის გორგალთან ასოციაციაში დამებადა, რომ შეიძლება ვთქვათ, რომ ჭია იყოს ფირის ჭია, რომელიც ანუ სტუდენტური თანაც ანუ ღიმილით რაღაცა, რომ განწყობაც იყოს ახალგაზრდული სტუდენტური. ვებგვერდისა და სხვა სიახლეების პრეზენტაცია თეატრალურ უნივერსიტეტში მოეწყო. აქვე გაირკვა, რომ ნამუშევრების მიღება დღეიდან უკვე შესაძლებელია. პრიზები კი 4 ნომინაციაში, საუკეთესო მხატვრული, დოკუმენტური და ანიმაციური ან ექსპერიმენტული ფილმი გაიცემა. ამირანს მიიღებს ჟიურის ფავორიტიც. უკვე ვიცით, რომ ძალიან აქტიურია. ჯერთი ველოდებით ძალიან ბევრი მსურველია და მანამდე რამდენიმე ფესტივალზე ვიყავი და ყველა მათგანს უნდა 5 კინოსკოლა ჩამოდის. გარდა ძირითადი კონკურსისა და ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ხანგრძლივი თანამშრომლობა გქონდეს. 5 კინოსკოლის გარდა ფესტივალს სხვა უცხოელი სტუმრებიც ეყოლება: ენინკე სმიცი, ბოგდან ძივორსკი, ანდერა ვინკი, დოვერ ქოსიაშვილი და ირა კუჭუხიძე. ასეთია წლევანდელი ჟიურის შემადგენლობა. სწორედ ისინი გამოავლენენ ფესტივალის გამარჯვებულის ვინაობას. ტრადიციისამებრ ჟიურის ყველა წევრი სტუდენტებისათვის მასტერ კლასსა და პრეზენტაციებს უფასოდ გამართავს. უნიშნელოვანესი პროექტია, რადგან ძირითადად ჩვენი ეს კინოსკოლის მამოძრავებელ ძალას და ბირს წლევანდელ წელს წარმოადგენს ეს ჩვენი ფესტივალი, რომელშიც ჩართულია არ მხოლოდ კინოტელეფაკულტეტის სტუდენტები, არამედ ზოგადად მთელი უნივერსიტეტის სტუდენტები და რაც უფრო მეტ ენერგიას, ხალის და მნიშვნელობას ძენს მსგავს პროექტებს. თბილისის სტუდენტური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი ამირანი განახლებული სახე წელს მეხუთედ იმართება. ღონისძიება არამარტო ქართველი, არამედ უცხოელი სტუდენტების ნამუშევრებსაც მასპინძლობს. კინოჩვენება უმეტესწილად საქართველოს შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართება. 19 მაისს კი ფესტივალს მისი პარტნიორი გოეთეს ინსტიტუტი უმასპინძლებს. წლევანდელი ამირანი 17 მაისს დაიწყება და 21 მაისამდე გასტანს. დასკვნით საღამოზე ჟიურის ფავორიტები გამოვლინდებიან. თბილისის საერთაშორისო სტუდენტური ფილმების ფესტივალს წელს მხოლოდ და მხოლოდ შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები უხელმძღვანელებენ.